ასეთია ამერიკულ ოცნებამდე მიმავალი გზა, რომელსაც ყოველ დღე უიმედობას და სიღარიბეს გაქცეული ათეულობით ქართველი გადის. ეს კადრებიც ამერიკაში მიმავალი თავშესაფრის მაძიებლების შესვლას ასახავს. იქ მოხვედრა ხშირად ადამიანებს საკუთარი ჯანმრთელობის და ციცოცხლის ფასად უჯდება. სამშობლოდან ასეულობით კილომეტრით გადახვეწილი ქართველები პირადი ნივთებით და მომავლის იმედით, ზოგჯერ ფეხით, ზოგჯერ კი წყლით ნახევრად დაფარული ნავით ახალი ცხოვრების დასაწყებად მიდიან. ძალიან არც თუ ისე ადვილი გზა არის, სასოწარკვეთილი უნდა იყოს ჩემი გადმოსახერა ადამიანი, რომ ეს გზა გაიაროს და ძალიან ბევრი სამწუხაროდ არის ჩვენ ქვეყანიდან წამოსული ესეთ თანამემამულეები. ჩემი პირადი რჩევა ძალიან რთული გზა არის. ხდება ისეც, რომ გამოდიან, ხარჯავენ 20,000, 30,000, ზოგი 50,000 დოლარამდე ხარჯავს ზუსტად იმ ქრთამებში, იმ გადამყვანებში და საბოლოო შედეგს მაინც ვერ აღწევენ. ვერ გადმოდიან მაგალითად საზღვრის აქეთ, რომ გააგრძელონ და თავიანთი დასახული მიზნები აისრულონ. მექსიკა ამერიკის საზღვარს საქართველოს ათასობით მოქალაქე წლებია არალეგალურად კვეთს და ამერიკელ მესაზღვრეებს ლტოლვილად ბარდება. ზუსტი სტატისტიკა რამდენმა ადამიანმა დატოვა საქართველოს ამერიკაში წასასვლელად უცნობია, თუმცა კვლევის გარეშეც სურათი ცხადია. უკეთესი მომავლის იმედით სამშობლო ბევრმა უკვე დატოვა, დიდი ნაწილი კი ამ რთული გზის გავლას ახლა ფიქრობს. ყველა ვინც მსგავს გადაწყვეტილებას მიიღებს, მზად უნდა იყოს, რომ ამერიკული ოცნების ასახდენად საზღვრის უკანონო შესაძლოა ძვირად დაუჯდეს. მიზეზი ამერიკის ახალი პრეზიდენტის დონალდ ტრამპის გადაწყვეტილებაა, რომელიც არალეგალურად ჩასული მიგრანტების მასობრივ დეპორტაციას იწყებს. თუ დაიწყეს მასიური დეპორტაცია უსტატუსო მქონე ადამიანებზეც, რა თქმა უნდა, შესაძლებელი არის, რომ გავრცელდეს ეს და ესეთი ოჯახები იძულებულები იქნებიან ჯერ წინასწარ დაკავებული იზოლატორებში მოხვდება, რაც არც თუ ისე ციხეა, იგივე საიმიგრაციო ციხეა, მაგრამ ციხეა, არანაირი აქ სასიამოვნო არაფერი არ არის, განსაკუთრებით ვისაც პატარა ბავშვები ყავს და ვისაც ჯანმრთელობის პრობლემა აქვს, ასევე მდედრობის სქესის ადამიანებს, ვისაც რაიმე სისუსტეები ჭირს, აქედან გამომდინარე, არც თუ ისე კარგი ბედი შეიძლება ელოდებოდეთ ეს ადამიანებს, შეიყვანეს დაკავების იზოლატორში, შემდეგ უკვე გამოუტანენ განაჩენს, გამოუტანენ დეპორტს და ჩააყენებენ რიგში და შემდეგ უკვე აუღებენ თქვა ბილეთს და გააგზავნიან სამშობლოში. რეიდები დაიწყო კი და ასევე საიმიგრაციო სამსახურის მიერ გავრცელებული ინფორმაციით გუშინ ჩატარდა ნიუ-იორკსა და ნიუ-ჯერსიში საიმიგრაციო რეიდი, რომლის ფარგლებშიც დააკავეს 500-მდე ადამიანი, გადამოწმების შედეგად გამოუშვეს 100 ადამიანი და დაახლოებით 400 ადამიანი და გადაიყვანეს საიმიგრაციო ციხეში და მათ ამზადებენ გასადეპორტებლად. ჩემი ინფორმაციით ამ ადამიანებში არ არიან საქართველოს მოქალაქეები, ესენი იყვნენ ძირითადად ის ხალხი, რომელიც საზღვრის გვერდის ავლით შემოვიდა და ასევე ის ადამიანები, რომლებიც აქვს ჩადენილი დანაშაული. ამერიკის შეერთებული შტატების 47 პრეზიდენტმა საბუთების არ მქონე ემიგრანტების დეპორტაციის შესახებ განკარგულებას ხელი 20 იანვარს ინაუგურაციის შემდეგ მოაწერა. ტრამპმა საკუთარ ადმინისტრაციას უკვე მოუწოდა, რომ აღადგინოს მექსიკაში დარჩენის პროგრამა, რომელიც არამექსიკელ მიგრანტებს საზღვართან ლოდინს იქამდე აიძულებს, ვიდრე ამერიკული სასამართლო მათ საქმეებზე გადაწყვეტილებას არ მიიღებს. ყველა ხვდება, რომ ახლა ყველაფერი სხვანაირად იქნება. გამკაცრდება ამერიკაში მოხვედრის წესები. სურვალებს კი მექსიკის საზღვარზევე მოუწევთ საჭირო დოკუმენტების დადგენა. წინააღმდეგ შემთხვევაში კი უკან გამოაბრუნებენ. ყველგან საშიშია აბსოლუტურად. ყველა გაფრთხილებულია, გაგვაფრთხილეს აქაურმა ადვოკატებმა, რომ ვიქონიოთ ყველა საჭირო საბუთი ქუთრაში, სადაც ვიქნებით ყველგან, რომ გვქონდეს სახლში დადებული ეს საბუთი ჩვენ. და ისე აგვიყვანოს პოლიციამ, ჩვენ ვერ დავამტკიცებთ ვერაფრით და ამას დასჭირდება დრო. პანიკა არის ატეხილი და ეს არის იმ საინფორმაციო ვაკუუმის ბრალი, რაშიც ყველა ჩვენ ერთად ვართ. ინფორმაცია ამერიკის საიმიგრაციო სამსახურისკარო, მაგალითად თავშესაფრის მაძიებელმა უნდა ატაროს თან ის საბუთი, ამ კატეგორიის წვანებრალეთის მომლოდინი ადამიანმა უნდა ატაროს ესეთი გაიდლაინები არ გვაქვს. დარჩი მექსიკაში, ასე ჰქვია ტრამპის ახალ პოლიტიკას, რომლის მიხედვითაც მექსიკის საზღვარზე მისულ ემიგრანტებს კარუებში იქამდე გააჩერებენ, ვიდრე მათი მოთხოვნა ამერიკაში შესვლის თაობაზე არ დაკმაყოფილდება. დადებით პასუხს კი კონკრეტული მტკიცებულებები და მყარი არგუმენტები დასჭირდება, რომლებიც მოქალაქემ მექსიკის საზღვარზე უნდა წარადგინოს. ამოქმედება ეხა ახალი პროგრამა, რაც 2019 წლიდან 21-ის ჩათვლით მოქმედებდა Remaining Mexico, ანუ დაელოდე მექსიკაში. ეს პროგრამა რაც მოიაზრებს რას?
როდესაც ადამიანი ჩამოდის მექსიკაში, ეს ალეგალურად ზოგი ადამიანი სიბიპის დროსაც კედლითაც ბარდებოდნენ, მანქანითაც, შეპარვითაც, თეთრ გვერდისაუთ ეგრე აღარ იქნება უკვე გვარდია ყავს ჩაყენებული ჯარი, აღარც კედლით, აღარც ზღობით ვეღარ ჩაბარდებიან, ვეღარავინ, გარდა ამ პროგრამით. ეს პროგრამა რას მოიცავს? ადამიანს უნდა ქონდეს კარგი кейსი, უნდა ყავდეს სპონსორი და უნდა ქონდეს кейსის გამოყარებითი ცნობილი დოკუმენტები. და რაც შეეხება უკვე ამერიკაში ყოფ ადამიანებს, ვისი кейსიც მიმდინარეა, ღია кейსია, მაგ პრობლემა არ შეექმნებათ, გარდა კრიმინალებისა. ახალი პოლიტიკის პირველი შედეგები უკვე სახეზეა. დონალდ ტრამპის განცხადებიდან მალევე ამერიკის შეერთებული შტატების სამხრეთ საზღვარზე, უფრო კონკრეტულად კი მექსიკასთან, საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა. ამ ტერიტორიას უკვე აკონტროლებს სპეციალურად გაგზავნილი 1500-ზე მეტი სამხედრო. ეს კი სწორედ ის გზაა, რომელსაც არალეგალები ყველაზე ხშირად გადიან, მათ შორის საქართველოდან. არიან ადამიანები, ვინც თვეობით არიან გაურკვეველი მიმართულებით ჯუნგლებში ამოკეტილები და სადღაც დაკარგულები და ტერიტორიულად თვითონაც არ იციან სად არიან და ცდილობენ რაღაცნაირად გააღწიონ თავი, რაც კი რამე გააჩნიათ, ყველაფერს ყიდიან და კეთილსინდისერ ადამიანებთან არ მოგიწევთ კავშირი, პირდაპირ შემიძლია გარანტია მოგცეთ. ყველა ცდილობს მოგატყუოთ, ყველა ცდილობს რაღაცა თქვენგან რაღაც სარგებელი მიიღოს ფინანსური და სხვა მიმართულებით. ამიტომ განსაკუთრებული ისეთი ადამიანები, ვისაც ბავშვები ყავს და ვისაც რაღაც მაღალი რისკის შემცველი ფაქტორები აქვს, მე არ ვიცი, რაღაც რკინის გული უნდა ქონდეს ადამიანმა, რომ გადაწყვიტოს ამის გაკეთება. დონალდ ტრამპმა საჯაროდ უკვე აღიარა, რომ მისი გეგმა შეერთებული შტატების ისტორიაში ყველაზე დიდი დეპორტაციის და საზღვრების ჩაკეტვას ითვალისწინებს. ამ ინფორმაციის მოსმენის შემდეგ ბევრი ქართველი, რომელიც ამერიკაში მექსიკის რთული გზით მოხვდა, საგონებელშია. არავინ იცის გაგრძელდება თუ არა მათი მცდელობა ამერიკული ოცნების ახდენის შესახებ. ან გაგიშვებენ ამერიკაში რაღაც თქვენი кейსის საფუძველზე. ეს кейსი უნდა იყოს აბსოლუტურად სიმართლეზე დაფუძნებული, დამაჯერებელი, რა თქმა უნდა, და როცა ეს ყველაფერი თქვენთვის სასიკეთოდ გადაწყვიტავს ამერიკის საემიგრაციო სამსახური, ამ შემთხვევაში გაგიშვებენ ამერიკაში, თუ ვერ გადაწყვიტავს და არ იქნება ეს თქვენი кейსი დამაჯერებელი, იქნება დეპორტაცია. იმდენ რაღაცას ითხოვენ, იმდენ მტკიცებულებებს, რომ აქტიურად შეუძლებელია ეს ყველაფერი შეაგროვო. აი ძალიან მაგარი ყოჩაღი უნდა იყოს, ყოჩაღიც რო არ იყო, ფიზიკურად ამოღება შეუძლებელია, აქ იმდენი რაღაცას ითხოვენ. რა ბედიელის ამერიკაში მცხოვრებ ქართველებს, იმ ადამიანებს, რომლებმაც სიცოცხლისთვის სახიფათო გზა ოჯახებთან და მცირეწლოვან შვილებთან ერთად გაიარეს. ამ კითხვას ამერიკაში მცხოვრები ქართველები სოციალურ ქსელში გახსნილ ჯგუფებში ყოველდღიურად სვამენ. ქართველი ემიგრანტების ნაწილი საჯაროდ გამოჩენას ერიდება, ამიტომ ინფორმაციის მიღებას ანონიმურად ცდილობს. ტრამპი ბევრს გაყრეს, რაც არ უნდა წეროთ, თქვენი მოსაზრება არაფერია. ის არის ქვეყნის მთავარი კაცი. ვერიზამს კი არა უკვე აკეთებს. თქვენს რომ ბრაიტონზე რეიდებია უკვე. ხალხო, ვინც ახლა ციხეშია, იმათ უშანსოთ დაადეპორტებენ. როგორ ფიქრობთ, მცოდნე ადამიანებმა დაწერეთ, გთხოვთ, ძალიან მნიშვნელოვანია. ვინც ერკვევით ამ საქმეში გთხოვთ დამიწერეთ თქვენი აზრი. საშიშია ჩემთვის. შემოვედი 1 წლის და 6 თვის წინ მექსიკით. დღემდე არ ვიძებნები საძიებო სისტემაში. რა მელის თქვენი აზრით, რა თქმა უნდა, კრიმინალი არ ვარ და ტაქსების გადახდასაც ვაპირებ. გთხოვთ, ვინც ერკვევით მომწერეთ. მადლობა. მოусმინეთ ტრამპის გამოსვლას და მიხვდებით, ღირს თუ არა ახლა წამოსვლა. ათასობით ჯარისკაცი უკვე იქ დგას საზღვარზე. რაღაც ტუნელი უკვე ნახევრად დალუქესო. ამას მექსიკაში მყოფები ამბობენ. შეიტანეს უამრავი ბორკილები, რომ ხალხი გამოუშვან. ჯერ არ იციან სად უშვებენ. ციხეში ძვირი უჯდებათ ჭამა. წამალი. ერთი სიტყვით გაურკვევლობაა. ვინც აქეთ არის და უსაბუთოდ რა ბედიელით ზუსტ პასუხს ვერ იძლევიან. ყველა ძალიან მეწოდება, ვინც იქ ციხეში ზირს. ჯერ გაურკვევლობაში არიან, ღმერთმა უშველოთ. ასმათ ჩანგსელიანი წლებია შეერთებულ შტატებში ცხოვრობს და კარგად იცის, რა ჯოჯოხეთურ გზას გადიან ქართველები იქ მოსახვედრად. ბევრის მსგავსად მასაც დიდი ხნით მოუწია მექსიკის ციხეში ყოფნა და საკუთარი თვალით ნახა ის ჯოჯოხეთი, რასაც არალეგალი ემიგრანტები გადიან. ასმათ ჩანგსელიანი ახლა ამერიკაში ლეგალურად ცხოვრობს, თუმცა მის გარშემო უამრავი ქართველია, რომელსაც საჭირო დოკუმენტების არარსებობის გამო სამშობლოში დეპორტაცია ემუქრება. მისი მონაყოლით საუბარია ოჯახებზე, რომლებმაც საქართველოში ყველაფერი გაყიდეს და ამერიკაში უკეთესი მომავლის იმედით წავიდნენ. უმეტესობა ქართველების ცხოვრობს ისეთ საცხოვრებლებში, რომ
არის 12 ადამიანი ხშირ შემთხვევაში ყველაზე მინიმუმი 7 ადამიანი არა აქვთ ისეთი პირობები როგორც ახლა ადამიანურ პირობებს შეესაბამება ძალიან რთულია და ნამდვილად ემუქრებათ საშიშროება. წარმოგიდგენიათ რომ ოჯახით რო ჩამოვიდნენ ის ადამიანები საქართველოს რო გაყიდეს ოჯახები დააგირავეს თუ ბანკში ჩადეს საქართველოში დაბრუნდებიან უმუშევარმა წყალწაღებულმა აქედან დადეპორტებულმა საქართველოში თავის ქვეყანაში არაფერი არ გააჩნია და არც სოციალურად დაეხმარება არავინ დარწმუნებული ვარ. ამერიკის შეერთებულ შტატებში ემიგრანტების მასობრივი დეპორტაციის პროცესი ჯერ არ დაწყებულა, თუმცა აქტიურად მიდის საუბრები, რომ კონკრეტულ შტატებსა და ქალაქებში პოლიციამ რეიდები დაიწყო. ფაქტია, რომ პრეზიდენტ დონალდ ტრამპის მიერ ხელმოწერილი დოკუმენტი უკვე ძალაშია, რომელიც ყველას შეეხება, ვინც ამერიკის ტერიტორიაზე არალეგალურად იმყოფება.